Gerard Dauzkia მუშაობა და რა შევაფასოთ? Ისე რაღაც განსაკუთრებული წარმატებები წინა სამსახურში არ მახსოვს, მაგრამ ცოტა რეკოს გასაკვირი იყო მისი მთავარი, ასე ვთქვათ, მესიჯი, რომ მისი უმთავრესი პრიორიტეტი იქნება საღი გონების პოლიტიკა. Immanuel Kantis წმინდა გონების კრიტიკა გამიგია ეს უზარმაზარი ფილოსოფიური ნაშრომი და იზორია საღი გონების ფილოსოფია ჯერ ვერ გავიგე და ალბათ აგვიხსნის თავისი მოღვაწეობის დასაწყისის ან შუა წელს ან დასასრულის მერე მაინც და გავიგებთ. Მეტი რა გითხრათ? დიდი დაგახაროთ.